საქართველოს უკიდურეს სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, შავი ზღვის პირას, მდებარეობს უძველესი სოფელი სარმი, მის ჩრდილოეთით, ასევე ზღვის სანაპიროსთან, ფერდობზე შეკერილია პატარა სოფელი კვარიანი. ეს ორი სოფელი ლაზები დასახლებული ერთადერთი მხარეა საქართველოში. საერთოდ ლაზების ძირითადი ნაწილი შავი ზღვის სამხრეთ-აღმოსავლეთ სანაპიროსთან, თურქეთის ტერიტორიაზე სახლობს. სარმს პატარა სასაზღვრო მდინარე ტიბაში ორ ნაწილად ყოფს. გაჰყვა თურქეთი, საქართველოს ბორბლებში გამოჰყვა სარმი, ანუ როგორც ლაზები იტყვიან, სარმი. ისევე როგორც მეგრელები, ქართველური ჯგუფის სამოვლენაზე მეტყველებენ. ლაზები ან ჩარები ძველისტორიულ წყაროებში სტრაბონსა და პროკოპიკეს რიგ მოხსენებული ხალხ ყოფს სალები. მეგრელებს კი ამჟამადაც სალები ეწოდება სვანურებს. ასე რომ მეგრელებისა და ლაზების ადრინდელი საერთო სახელწოდება სწორედ ისეთი მეტყველებით. ამიტომაც ჰქვია მეგრულ დასვენას სამი. საუკუნეების წინათ, ჭოროხის შესართავიდან ხიომამდე, სხვა ქართულმა ტომებმა შეაღწიეს, რის გამოც სამური ერის გავრცელების არეალი ტერიტორიულად მიეთიშა. მას შემდეგ მეგრული და ლაზური ლექსიკა სხვადასხვა ენობრივი სამყაროდან ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად ირსებოდა. მათ შორის დღეს მართალია სხვაობა, მაგრამ მეგრულიც და ლაზურიც ერთი სამი ენის ორი დიალექტია. ისინი ისევე განსხვავებულია, როგორც მაგალითად ქართული ენის გურიული ორი დიალექტია. სამსა და გვარიაში გავრცელებული გვარებია: ვარიაში, ემიშიში, ქახაილიში, ბექირიში, აბდულიში, ქახურიში, ჩიქვაიში, ტაბდილავა, ხორავა, აკრაძე, კაკაბაძე, კოლიძე, კახიძე, ხუმანიშვილი, თურიძე, ნარგიძე, სარიძე და მურტულაძე. ში საკურებაში ნათესაობითი ქონების ნიშანია. იგი დამოუკიდებლად, ამ ზედამოვლობასთან ერთად, სხვა ქართულ ქონებშიც ხდება. მაგალითად, ჯაში, ხაურაში, გეგეშიძე, ნაგაშიძე, ხიფშიძე, ხაბაშიძე და სხვა. სალპი თავისი ხელსაყრელი მდებარეობის წყალობით ძველთაგანვე მნიშვნელოვანი დასახლებული პუნქტი იყო. ისტორიულ წყაროებში სალპი აბსერის სახელწოდებითაა ცნობილი. ჩოროხის ერთ-ერთი სამხრეთი ტოტი, რომელიც დღეს დამშრალია, ციხე ქალაქ გორიო აბსაროსის სამხრეთში მიედინებოდა. ძველთაგან სოფელ კვარიათთან ერთვოდა ზღვას. ჩოროხის ამ განშტოებასაც აბსაროსი ერქვა. გორიოს სამხრეთით მდებარე სოფელზე, როგორც ჩანს, ამ მდინარის სახელწოდება გავრცელდა და დღემდე სახელწოდება ფორმით მოაღწია. ტერმინი აბსარი ლავიუს არიანის აზრით მეტეას ძმის აბსრ და სახელთან დაიღოს დაკავშირებული. ვახუშტი ბატონიშვილი ლაზეთის დახასიათებისას წერს: ნარინჯი, თურინჯი, ლიმო, ზეთისხილი, ბოცეული მრავალი, ვენახი, მაღალი, ღვინოკეთილი, მსუბუქი და შამრო, პირუტყვნი, ნადირნი, ბრიანმრავალი, ღვინოვანი და მთელს დიუმეცული, ხოლო კაცნი, ხილოვანი, ხის მუშაკობითა და შენებითა ნავთა გიგითა და მცირეთა. მაღალი ფასი უხვად სანობდა რა მხოლოდ სოფლებში, ასეთის ხშირ ტყეებშიც. განსაკუთრებით მრავლად იყო
Сакатолос титкомис мала мхарашча.
κάρτας σαμζόνος σου του λίγο σαμαντιού, σαμστρέψω, τα σαμπόμισε. Σου τον σε καθούσε, χωτ πράκτικο μητάνισε που παραδείγονται. Η γύμτα ούτε τζαρμόντια με καρτιότητα, εγώ σύμπανος. Σα καρτιόδος κοαρτιάν τα βιτιά σαν εποχέψε, μα τις φέραν τα μαλκούτσα σε καμούσα χωρία σου.
Thank you.